ახსენებს კონფერენციაში მონაწილეობისთვის ასევე ზოგადად ქვეყანაში არბიტრაჟის ინსტიტუციის განვითარების დაწესებულება. ამავე მხრივ სანქცია აპარატი საქართველოს დიდი საინვესტიციო პოტენციალის საინვესტიციო პროექტის ინიციება. შესაბამისად სახელმწიფო აღორძინება. ასევე დაარსებით ცენტრი, რაც დიდ მიღწევად შეიძლება ჩაითვალოს. დიდ მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ მომთანებისთვის. საარბიტრაჟო დაწესებულების შექმნის ინიციატივას. ჩვენ კარგად ვაქვს გააზრებული ის ფაქტი, რომ არბიტრაჟის ძალიან მნიშვნელოვანია პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კუთხით რეგიონალური საარბიტრაჟო ცენტრის ჩამოყალიბება საქართველოში. ჩვენ გვაქვს ყველა პოტენციალი, გეოგრაფიული მდებარეობა, ენების ცოდნა, კარგი იურისტები, ყველა პოტენციალი იმისათვის, რომ საქართველო თბილისი გახდეს საარბიტრაჟო ცენტრი, რეგიონში საარბიტრაჟო ცენტრი, რომელიც როგორც უკვე აღნიშნე, იქნება კიდე ერთი უპირატესობა ჩვენი ქვეყნისა იმისათვის, რომ ჩვენ მეტი და მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციები მოვიზიდოთ.